ქარიშხალი იენი სულ უფრო ძლიერდება და ფლორიდის შტატისკენ მიემართება. შტატის გუბერნატორი აცხადებს, რომ ევაკუაციისთვის მცირე დრო აქვთ. მესამე კატეგორიის ქარიშხალი, რომლის სიჩქარე 200 კილომეტრ საათამდე აღწევს, ნახევარკუნძულს საფრთხეს უქმნის მოსალოდნელი წყალდიდობებითა და ძლიერი ქარით. ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა საზოგადოებას მიმართა. დაემორჩილეთ ევაკუაციის წესებს და მზადიყავით შტორმისთვის. ევაკუაცია უკვე გამოცხადებულია და სამივე ქალაქში თანმიმდევრულად მიმდინარეობს. ქარიშხალ იენის გამო ელექტროენერგია გაითიშა მთელ კუბაზე. ადგილობრივ ენერგოკომპანიაში აცხადებენ, რომ ჰავანასა და დასავლეთ კუბაზე ჯერ ისევ ძლიერი ქარია. სახლი მთლიანად დაინგრა. ბავშვები საწოლის ქვეშ იმალებოდნენ, როდესაც მათ მოსაძებნად მივედი. მათ ტანსაცმელიც კი აღარ აქვთ. როგორც ჩანს, ქარიშხალი უფრო ძლიერდება. ძლიერი ქარი შეინიშნება მისი ცენტრიდან 60 კილომეტრის მოშორებითაც. ვარაუდობენ, რომ ქარიშხალი იენი ფლორიდის შტატის უფრო დიდ ნაწილსაც მოიცავს.